ერთი ძალიან მნიშვნელოვანი კანონზომიერება, რაც მეცნიერებამ დაადგინა, არის, რომ დედამიწის ზურგზე ყველა ცოცხალ არსებას შორის ადამიანი არის ყველაზე კონტაქტური არსება. არ ყავს ანალოგი. მიუხედავად იმისა, რომ ყველა ცოცხალ ორგანიზმს აქვს მოთხოვნილება აუცილებლად კონტაქტის, არ არსებობს ესე განყენებული არსება. ეხლა დამავიწყდა ერთი ჯიშის ცხოველია, რომელიც წელიწადში ერთხელ ერთი კვირა ეკონტაქტება თავის წყვილს. შემდეგ მრავლდება, რაღაც დაახლოებით 1 თვეში გაზრდის თავის შვილებს და შემდეგ ისევ იკარგება 11 თვის მანძილზე არის თავისთვის მარტო სადღაც დახეტიალობს. ერთი არსება, მაგრამ მასაც აქვს კონტაქტი. კონტაქტის გარეშე არ არსებობს ცოცხალი ორგანიზმები, მაგრამ ადამიანი საოცრად კონტაქტური არსებაა. მეტიც ფსიქოლოგიაში მიიჩნევა, რომ არსებობს რაღაცა საზღვარი, რომელიც ყველა ადამიანს ინდივიდუალური აქვს, მაგრამ ამ საზღვრის იქით კონტაქტის გარეშე ადამიანი კვდება.